ჩვენ პირველი თემა იქნება მარჯანიშვილის თეატრისთვის წელს არის 95 სეზონი. კი, 95 სეზონი და სწორედ ამის შესახებ ვისაუბრებ, სწორად გვეყოლება ბატონ ლევან წულაძე და ის გეგმებზე მოგვიყვება რა რას უნდა ელოდოს მაყურებელი, რა იქნება წელს განსხვავებული და ასე შემდეგ. პრემიერები და ასე შემდეგ. კი, რა თქმა უნდა. ბატონ ლევანი შემოგვიერთდება სტუდიაში. Am fost tertat când vaccinat tu cu saubars, mai multe bani. Scot și oris subiectori orice izleba am așa, dar mi-o cadă nu și oris cu teatr și eu tam așa. Da, ți-ai găsit armă de noi, margeni și oris teatr și ri, ucors, mă ce nu mă să hlăbi, sunt mete și oris cu oilas. Ei, nu am de urat. Mă găsi tu cargi, nu e salvabilă, bătonul Levan. Robert, o să-l salvezi, nu e un bivart, cum cum aș fi în zlop. Nu e ca să se vede din mare bivart, ce mi-l apaci. Bătonul Levan, ce e pirueli kitva? Ali s-a setat, cum zda, metuhut mete sezonul, radganis, ca bătet. Ai ras, nici nu zoga, da, teatrist, twist, da, quentuist, sezonul este gahsma. Ra procese, garda mi se rupe premier, gegme bohol, mai ins, ragat se schwana iris, ai kah smaze, kid ragat se schwana iris, spectacle, unda e jos, albat, aniki, unda e jos, magram, ragat se schwana umza deba, schwana cu ala, pest. Când tu si ragat? Robot, da, si stii la Homero, premierit, șeftet, magram, ehle, schwana feri, ceana, sto festival, ma. Imitoro, don tavar, molenas, tvilisi, sarčoš, ciorsu, Ugasrot, Sartașurisul festival International, Mașubana, Sluip, Samitom, Teli, septembrie, dar chiar august, dar Teli, teatru, Gaski, Razai, Gogoevi, Aitiambavi, Ciamodi, Astumrevi, Dahodra, Shehodra, Matan, Gerger, Teli, Showcase, Cheni, spectacle, Ucholi, jurnaliste, Bida, Teatsodne, Bida, impresari, Modia, Nahulom, Manu. Movlena este tip gatsot chlebul teatru, sucă, are amito, sac mă ot prozaul la tițca bahodme. Scoate și oris, budi și suhte, am chit haze, ar cui fi criat, e hot cu erot, cu italian, dar mai interesa impact. Ma tu rugur paste ba cartul spectacle, be istorie, ti muțhoeli, ti ad sod ne bise de jurnaliste, bismi romeli, trei ce am ovit nent, cu un festival zeda, u cu eragat garcoeuli, spectacle binahe, sucă da am taure, s-a sept cu atâta visi, voiaji, cartul teatrepsi, rai o gamu hmaure, balevan. Ava, ceais de a. Salia cargi, o sali cadeiri, de de ezra, ma ca tamas. Dia haes mai indu de rugi, indu de rugi, indu de rugi, gagoe. Ჩვენ თავს ყველა ბევრი სპექტაკლი კი ამიტომაც თავისუფლად გეკითხა ძალიან ბევრი შტაბეშტილები წავიდნენ რას თავარია არის რომ მატულობს მათი რიცხვი წლიდან წლამდე თუ დასაწყისში ჩამოდიოდა 25-30 ესეთი პროდიუსერი ამ ცოდნე ამ საქმისა უკვე ეს ძალიან ბევრს ნიშნავდა და ეს ყოველ წელს უკვე იყო 70 უკვე არ უცოდით გოგოებმა სადმე ეტიათ და რა ასე შემდეგ და ამიტომ ძალიან რაღაცა ტენდენცია გარკვეული დაინახეს რამეს ხაზი გაუსვეს. უკვე რაღაცა ჩამოყალიბდა ტრადიცია რომ ჩამოდიან ქვეყანაში სადაც წინასწარ იციან ოდოდებიან კარგ საინტერესო თანამედროვე თეატრს. და ბატონ ლევან დამთავრების შემდეგ როცა ფესტივალი დამთავრდება შემდეგ გეგმები თუ არა იმე გაწევილი განსაზღვრული რაც მარჯანიშვილის თეატრს მაყურებელს ეძებს. როგორ არა ალტუჩი ხე მეორე ფესტივალია ქალბატონი ქეთ დოლძის. კი ბატონო. და ამიტომ ცოტათი გადაედო ჩვენი პრემიერაც. კი. Trebuie să ხვალ თქვენ მასპინძლობთ როგორც ვიცი ამ ფესტივალს და ჩვენ ხვალ მოვდივართ თქვენთან. საინტერესო ამბები ხდება. კი. ბერძნული ძალიან კარგი თეატრია ჩამოსული და მე იქნება უკვე პრემიერა ფიგაროს ჩემი სპექტაკლის რომელიც პრინციპში ჩვენ კორონის დროს ვითამაშებთ. ოღონ სხვა სივრცეში და სხვანაირად. Da, ეხლა რამდენადაც ამ ფესტივალებმაც და კიდევ რაღაცე მოგცა ბევრი დრო, აი ესეთი თითქმის თვენახევარი უკვე თითქმის გამზადებული სპექტაკლის დახვეწა დაიწყო და ძალიან სასიამოვნო პროცესი აღმოჩნდა. Მე როგორც წესი და ყველა თეატრი ალბათ
როგორც წესი არის, ნუ აი ბოლო მომენტში ხდება ყველაფერი. ქარჩქარა 24 საათის რეჟიმში. ოშტომი ირღვევა, რაღაცები ხდება. ასე შემდეგ ეს ყველაფერი არ არის. ვართ ესეთი რელაქსაციის მასში, ასორებთ, ასე ხომ არ გვეცადა და ძალიან სასიამოვნო ხო სპექტაკლი. და ძალიან სასიამოვნო ჩემთვის, მე მგონი მსახიობებისთვისაც პროცესი ხდება გადაკეთდა სპექტაკლი, შეიძლება ბევრად მიზანსცენობრივად არ გადაკეთდა, მაგრამ გადაკეთდა თავისი კამერტონი შეიცვალა და დაკვანდა და უკვე ფრანგულად თამაშობს. ძალიან საინტერესო კი სეზონი იხსნება ფიგაროს ქორწინებით. საინტერესოა აი რამდენად აქტუალურია პიერ ბომარშე ამ ეპოქაში. ძალიან ეპოქაში. როგორც ყოველთვის რა თქმა უნდა, აქტუალურია. მითუმეტეს ეს სპექტაკლი არის ციკლი ძალადობის თემაზე, ქონდა რამოდენიმე სპექტაკლი, აი ტოლსტოის ისა, კრეიცერის სონატა, დასტაევსკი და მერე ჩავიფიქრეთ ეს ძალადობა იგივეა, აი სექს ძალადობაზეა ეს ამბავი. ოღონ გადავიფიქრეთ, რომ მოდი კომედიური ჟანრიც განაკლებად სუსტია პრობლემის. ხანდახან უფრო ძლიერი. ძლიერიც და არანაკლებ მძაფრიც და დრამატულიც და ფინალიც საკმაოდ დრამატული. ამის შესახებ არ ძალიან თავის დროზე 9 ჯერ აგრძალეს ეს პიესა. ტყვილა ხო არ აგრძალეს, კარგი პიესა იყო. როგორც წესი კარგი იგრძელება, ხო თქვენ დაგვერებული ხართ. ნუ თუ გადავალეთ. თვალს ისიც ახშირად ვისაუბრი ამაზე, ხო უკან უნდა დაგაბრუნოთ, იმიტომ რომ ეს არის ჩემი ახალგაზრდობის საუკეთესო მოგონება, სარდაფი, რომელიც 97 წელს თქვენი ბავშვობის პაიცემობა და ჩემი ახალგაზრდობის 97 წელს გაიხსნა პირველი სეზონი და მაშინ ყველანი ახალგაზრდები ვიყავით. იქ ვინც იყო შიგნით და ვინც თუხთუხებდა ამ შემოქმედებით პროცესში და ის ვინც ვესწრებოდით ამ სპექტაკლებს. რა იყო მაშინ მაინც мотиваცია? აი უბრალოდ რომ რამე გეკეთებინა, თუ ხვდებოდით რომ აი რაღაცა მნიშვნელოვანი კეთდება იმ დროინდელი ჩაბნელებული გაყინული ახალგაზრდებისთვის. Ну, ბუნებრივია ყველა რეჟისორისთვის დამოუკიდებელი რაღაცა სახლის აშენების, სულ როგორც შვილი მიდის მაგ ოჯახიდან უნდა თასალკე. საქართველოსში არ არის, არის სხვა შორის სხვა პრეცედენტებიც, მაგრამ ნუ კი, მაგრამ აი ჩვენ ევროპულ მაგალითებს ვიმართებ. ამას გარდა არისო ესეთი გლობალური, ეხა იხსნება თეატრები ბევრი ძალიან რასაც ძალიან ძალიან კარგია ნამდვილად. და ბევრი თეატრი ისდება, იხსნება რაღაცა მიმართულებით უკვე წინასწარ კონკრეტული შემოქმედებითი ვექტორით და ასე შემდეგ. ჩვენი ვექტორი იყო უფრო პრაგმატული, აი უბრალოდ გვინდოდა რომ მსახიობს შეძლებოდა სხვა თეატრშიც აი ეს დაგვენგრია რომ მსახიობი რო განაწილდებოდა ერთ თეატრში იქ უნდა იქიდან გაესვენებინათ უკაცრავად ამ გამოთქმისთვის აუცილებლად და სხვაგან წარმოუდგენელი იყო მისი მოძრაობა და არამარტო მსახიობი, არამედ რეჟისორის, მხატვარის და ასე შემდეგ. შემოქმედებით. ეს რომ აგვითუნ დაგვერღვია ეს სტერეოტიპი. წრე და მიგვეცა საშუალება ბევრი ახალი. მეგრამ მე ცხოვრება მიქო დაგვანახა ბევრი პრობლემა, უნდა გვერჩინა საკუთარი თავი და ადამიანები ვინც იყვნენ და ამიტომ ძალიან ბევრი უნდა გვემუშავა და ეს მუშაობდით და ეს მუშაობა ძალიან დიდ სიხარულს გვანიჭებდა და აი ეს გადამული იყო თქვენ. ბატონო ლეონ, დასაწყისში იმიტომ გკითხეთ რომ აი რას ნიშნავს თეატრისთვის სეზონის გახსნა და ზუსტად ლიზამ რაც ახსნა ეს სარდაფის პერიოდი, მაშინ დარწმუნებული ვარ კიდე სხვა სპეციფიკა ჰქონდა იმ თეატრში სეზონის გახსნას. სარდაფს გულისხმობ დღეს თქვენ რაც სამომთ რო ეს სივრცეების რაღაც გადატრიალება გვინდოდა რომ მოგვეხდინა რომ მართლა იმ თეატრში არ არის აუცილებელი რომ მარტო ერთ თეატრში იყო და სხვაგან ამან გაამართლა იმიტომ რომ ხომ აიღეს მაგალითები და ძალიან ბევრი სარდაფი არსებობს ახლა და მოხდა რეალურად ეს. და თქვენთვის რა იყო აი ეს რა განსხვავება იმ თეატრსამ თეატრში მუშაობასა და ამ თეატრში მუშაობას შორის სპეციფიკას გულისხმობ? როგორც კორსარისთვის გემი არის, პირატისთვის გემი არის თავისუფლება და
როდესაც სახელმწიფო სამსახურში გამოდის ის მეტი ხელფასი ქონდა მეტი ჯამაგირი მაგრამ მეტი პასუხისმგებლობა მეტი დამოკიდებულება აა რა თქმა უნდა ის დრო არის შესანიშნავი თავისუფლება ყველაზე კარგი, ყველაზე კარგი რამ არის. აი გიორგიმ დამოუკიდებელი თეატრები ახსენა და ახლა ძალიან ტრენდული გახდა დამოუკიდებელი თეატრის შექმნა. თქვენ სახლიდან წასვლა ახსენეთ და თქვენი შვილიც არის ჩართული ასეთ თეატრის ამბებში და ასევე ბევრი ახალგაზრდა მსახიობები მარჯანიშის თეატრის. საინტერესოა, რა სხვაობა არის, აი თქვენ დროს რა მოტივაცია იყო და ახლა რა მოტივაცია აქვთ ამ ახალგაზრდებს, როდესაც ხმიან ასეთ თეატრს. რო გითხათ, რომ Ormat tu ce ai făcut, dar tu dahlu, detegive, sali. Survili, sakutari, ce mă cum e de biti, hazis, tankui drebis. Sakutari, tavis paunis. Rad sare, auțile beli. Este instinctia, helovani, am astu dat scuna, tavis tavși. Și ele, bă, mă, zalen zvieri, adamien, da, e pas, pași. Nu ngurieț qalshi ro gadzlo ar ari advili da pataram dinam nakadulshi upro zainteresoa akhalgazda adamianisvis mere gamostili adamian upro tumsa gamostilebits vitsi romebits so ragat siakhlistvis tken ari tsnobt egetebs ar gekhebat ara kho Leon, ce mă interesează? Dres, îmi e pocașim, schaurop, trați pe la perioade, să-ți o perigați prule bune. Ai omitski gverdzega, ai omșitski șegidzli, ai o chartuli, ho, ai am vizualuri, cu ela naeri informații iz gamo. Es pandemia, romelit, să gata cu ela șegue, ho, de zalian mțuavet. Ai es periodi, bolot, lebi, vart, ragața, ძალიან ნევროტულ, ძალიან არასასიამოვნო რეჟიმში ვცხოვრობ. მგონია, რომ ამან რაღაცა ხელოვან ადამიანებს და საერთოდ ხელოვნებას გარკვეული პრობლემები შეუქმნა და კონკრეტულად აი რას გულისხმობ, დღეს რთული ხომ არ არის, რომ მაყურებელი მოიყვანო თეატრში და თეატრალური ენით შეეცადო ამ ადამიანების ყურადღების მოპყრობა, მაშინ როდესაც მას გაჯეთში ყველაფერი შეუძლია ნახოს და იმაზე მეტიც რაც გვინდა რომ ნახოთ. თან დაუმოკლდა დამოკლდა ინფორმაცია პროცესი, ანუ უკვე წიგს ვეღარ ვკითხულობთ, ხო დიდი ხანი სპექტაკლებზე აი ძალიან ხშირად აი წამოდი თეატრში და რამდენ ხნიანია სპექტაკლი, უკვე აი ეს კითხვები გაჩნდა. აი როგორ პოულობთ იმენას, აი თეატრისთვის რა არის, როგორია ეს გამოწვევა დღევანდელი დღეს? ეხა ბევრი რამე თქვით. Ხო რაღაცა ესე ვიცი ხოლმე უაზრო. ეს არა პირიქით ძალიან ერთად რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდა. პანდემიამ ჩემი აზრით მიუხედავად ნეგატიური ამბებისა ძალიან კარგად იმოქმედა თეატრისთვის, თეატრზე და მაყურებელზეც, იმიტომ რომ გაცილებით ღრმა გახდა მაყურებელი, გაცილებით არ გადააჩვია სიარულ არ გადააჩვია სიარულ შეიძლება ითქვას პირიქით და არ მოდის უბრალოდ გასართობად. ეს უფრო ძალიან მნიშვნელოვანი რამე მოხდა. მოდის პრეტენზიით, რომ ამ შეიძინოს სულიერი. იმიტომ რომ ამ ორ წელიწადში მარტოდ დარჩა ადამიანებმა გადააფასეს. ჭირდებათ რაღაცა წვილა, ასე ვთქვათ, ღირდღირდისთვის დრო დაკარგვა არ უნდათ. ამიტომ ეს რაღაცა დადებითი მოხდა. რაც შეეხება ციფრულ ამბებს, ეს ძალიან ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, ეს არის თეატრზე. Თეატრი კვდება უკანასკნელი 300 წელია. Და როგორც კლასიკური მუსიკა. Როგორც კლასიკური მუსიკა და მაინც ცოცხლობს. მაგრამ მე მგონი, რომ აქ იბადება ახალი ამ ციფრულ რაღაცა სამყაროში იბადება ახალი თეატრი, ახალი ტიპის თეატრი. აი ხო იყო ამ ფესტივალზე იაპონელი, რომელსაც ძალიან საინტერესო კაცი დაიტო მენაბე, რომელიც არის ინჟინერი, რომელსაც ეს ხელოვნება არ არის მნიშვნელოვანი, ალგორითმებზე უფრო ფიქრობს, მაგრამ იმდენად კარგი ინჟინერი, რომ პოეზიად გადააქცია თავისი ეს ციფრული სამყარო და მუსიკაც, რომელსაც ის წერს ნახევრად, ეს რა ქვია, კომპიუტერი და ხელოვნური ინტელექტი და განათებას რაღაცა ნახე, იმას მოწონს, რომ ეს ყველაფერი real time-შია და ეს ხელოვნია, ეს ჩვენ არც ვერც გზნობთ, ჩვენში კიდე იბადება ემოცია. აი რაღაც დრონები დაფრინავენ, ხუთი ცალი პატარა დრო, პატარა იავნელები
Tecoan Kesh. Ce chakra, ananar, șinarse ara, როგორც abstracțias, abstracția didi khani modioda, tia ce virezrus ver șemovida. Mă mgonia ro esiko pirveli a eseti steloba, rodesac abstractuli peri, khazi, khma, sibula, a es îmi trebuie să bade pe emoții. Trebuie să mă gândesc că pe ora de amiază, când au fost dar bași, trebuie să bilocea și de cecră, a gult, vai me. La to mara în arisis, ma e zalen sa interesos, speru, garda mi se mere, stiu rasat smok, a e și sa și navigații, zalen sa interesos, speru, ma ma o alții, anu. Am asat ce au fost. Cerba si izmari, adamien, sedlos, s-a cutar si izmari, tad, nihilos. Tadgas, cana horciulos, emanda, esizmul e bis, tan esar teatris sagetchi, podiști tot gamic, zădă. Teatris sagetchi arată, imitor, esun anaho ik, da am tutas, am asver anaho YouTube și sahși. Imitor, ca ce o lebri kino, gada rebuli, beura mes naho magram. Esun se șent toat în hdebaș, sa stau, eu sunt entroert, mai ales sivce, scheuli, adamiani, șuki, hmada, esa, aia hdema. Esucam holot, icuna naho, sa una mihide de naho, amitor, esucam șansa de vestiat, su tavi da nipos. S-a interesat mult ce mai mult. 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 S-a interesat epocheps rog adăugat tocmai ce mă cumpăne băși ramdenat îți sulida epocheps deși adăugat ramdenat îți sulida forma să se tocat îi vede tocmai nihelul neba tăvii suplebiscan strapuistuis tăvii suplebiscan strapuist dar îți sulida răgătă nevstilop rom ar Argal ce de home, ert masală, Mihail Tumanișinma. Rodesat, mitka, gzaludi ram, talenciu mascoașoris, Stanislav, ai perestroiki zdrus, tu ești mișa zanderi, lutare, feren, greva sam carora. Ești mișa zanderi, Stanislav, ești mișa zanderi, dar ești spectaculio. Beur, spectaculio, beur, beur, sa taurito. Dar meri holdmo, dar am din spectacol, da, că am din teatru, da, ba, da, da. Ai să n-am din reisură, am zis, mi-e scurt, mi-e gobrop să prometem. Din bodu și mara, să promovăm asta. Ești că tu ai cerut să ai subiectul, iar mara să ne ducem și mă hudodi, tu sau vreo magazinul, ratom, ca să zic, ce mi-a curat, bai, să mă gândesc, margin și mi-e teatru, și mă scuze, mă scuze, nu mete să nați zalien moțons. În zalien didi procent iar să margini de gansa cu trebuie tu cu ars. Arai, margini și uriți teatru, iar eu cu ragaț naire simbolo. La stui sa cu arăni iată gălie. Tu cunești dramul ahtina, amaze gaulina, erti esit kit home kneba, dar am din ad irceus holme teatri am dros, ro macurabeli ta ragaț pune ce i-l da brunos teatrși. Deci, nu ce i-l da brunos, dar upro da brunos, bet sa-ți smeta orpă. Asta didi pauză e. Am și mersirat, mersim pe creadă, și eu tot să știu că ta va debula. Este trilog, este ta în rogor hdeba, anu hde, unda moi scaz rebulat, unda gak, e tot teatru mai este tu. Ta vei zic că mi-e tu brad. Tu ta vei zic că mi-e tu brad, tu ești dam tchova ahome, tu ramoden mi-e spectaclis, ertnai ragața, sari, beuri rame. Am mi-e tu. Am zis recepte, Marta logic, că zanar tuli am să și el vreau ca în momentul în care ucarda timitor, e ca și să ai snavi, hot, huti, exi, am zis, am deni, sahiobi, romeli, ubral, zanen, ca sahiobi, megobre bicne, sanden. Nu, ai, da, ai, și el e besetski, Esetski e hos mizezi. Mere, da, cargi sahiobi bicne, da, stavare. Tumca mere urge, da, sam germi, di harmagram. Mă maxus, spectacol, am mi dat cu ce mi patara obis. S-a dat idiot, dar mi-a nebi mistuis. Nu, da, ca pe ese cu etim gurgipt cu ima. Ese ti, gada, mara, ai halk mi idiot, ai
იქ აიღო ისა სტიმული რომ მე გაიგრძელებინა მე გაიგრძელები იმიტომ რომ ჯერ კარგ პოეტზე ყოლა მარა იყო აი რაღაც მომენტში ეს ქმნის რაღაც მომენტში ქმნის არაჩვეულებრივი სიღრმე რომელიც და თავ განწირვა მსახიობის რომელსაც პატივს ცემს მაყურებელს რომელიც ჩანს არის რა თქმა მაყურებელი მხოლოდ რეზულტატს არ უყურებს ჩვენ არ ვართ არც ისეთი დიდი მეგაპოლისი ვართ რომ აი უბრალოდ რაღაცა შედეგით ადამიანმა შეაფასოს სახეობი და მიხვდეს მისი ხარისხი ბევრ ამას აქცევს ყურადღებას, ჭორებს, რაღაცებს, როგორი არა და ბევრ ამას გრძნობს კიდე სერიოზად. თუმცა მაინც ხო, თუმცა მაინც ემოცია თავს. სახიობს თავ გადადებულ საქმისთვის გუნდს განსაკუთრებით თუ ხედავს რამოდენიმე ახალგაზრდებს. იქ პირდაპირ კარბლანშს ადგილს მაყურებელი, იმიტომ რომ პატივს ცემს მათ თავგანწირვას და ეხმარება და ბევრი რამე არ გარდა ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არ არის ეს არის აქტუალურობა. აი ყველაზე ცუდი როლს თამაშობს ჩემი აზრით ჭყალებში აქტუალურობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ძალიან განსაკუთრებით ამ ლაგვა ხას თქმა. რაღაცები ნელ-ნელა მაინც უძალავთ რაღაცა. არის როდესაც ტრენდს მიყვება. უნდა მიყვება. ტრენდი უნდა შექმნას თეატრმა. კი ბატონო. პირიქით და უნდა იპოვოს ჯერ აღმოაჩინოს და ეს ტრენდი თეატრს ვერ შექმნის ტრენდს ამხელა ძალად არ აქვს. მაგრამ რაღაცა თავის ხაზს და თავის და შემდეგ ის გატრენდდეს ან საზოგადოებაში მაგრამ ის რომ პირიქით როდესაც ნაცნობ თემას ყველაფერს ეს ყველაფერს ანუ მე ფიგაროზე მითხრა ვიღაცამ ვაინშტაინის ამბებია ხო აი ვაინშტაინი ქალებს რო ესა რა გრაფიკალებს რა სუზონი რაღაცა ეგ ისტორია მაგიტომ არის ვაი ესე კონა გადავაკეთოთ ცოტა შეგეში ხო იმიტომ რომ იმწოთ შეს ფას კარგავს ჟურნალ ჟურნალისტური მე ამას ავიკითხავ ნახ ხუწუჩი და ეს იდეა ამ აღელ ამ ნაღელვები მაქვს უკვე. ხო. ამაზე უკვე ვინერვიულებ. ხედა, აა, უი, შენს ამაზე ნერვიულობ, ძალიან სასიამოვნო. ის სასწაულის მომენტის რომელიც უნდა შეიქმნას თეატრში მოულოდნელი რაღაც ამყაროშკა გადავარდნის მომენტი ხრება. იმიტომ რომ ხვდები, აა, ეს უნდა და ხვდები რა უნდა და ფაუსტი რომ იცოდე როგორ დამთავრდება გოეთეს წინასწარ ბუნებრივია გაგიჭირდება წაკითხვა. მითუმეტეს რომ კიდე მას გავგებრა თორდება. მაინც გასაჭირია გაგიჭირდება. მაინც ვერ გავი. ლევან ძალიან გვიყვარს შენი სტუმრობა, ალბათ ამას გძნობდა. მეც ასე გამიგებით, მაგრამ ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ. პრემიერაზე ვისაუბრეთ, კიდე გვაინტერესებს, უნდა ველოდეთ თუ არა სხვა პრემიერებს, რა სპექტაკლები იქნება დაახლოებით, ახლა თქვენ დაგეგმილი გაქვთ უკვე სეზონი, რომ ცოტა ჩვენ მაყურებელსთან რომ ვიტრაბახოთ, რომ სწორედ ჩვენთან გამხილდა ის ამბები, რომელიც გველოდება წელს ამ სეზონზე. რამოდენიმე პრემიერა არის უკვე რომელიც აი უნდა ყოფილიყო წინა სეზონი კოვიდმა ცოტა რომ შემოხრუჭა. ეს არის კეთან ხარშლაძის ეგეთ სპექტაკლია საკუთარ ცხოვრებაზე, რომელიც ემიგრანტის ცხოვრებაზე ძალიან საინტერესო კიდე ახალგაზრდა დიასამიძე დგამს კავკას ამერიკას ჩემი აზრით ავტოდიასამიძე ძალიან საინტერესო ჩანაფიქრი ჯერ ხა დაიწყო ამიტომ ვერ გეტყვით არის ციცინოს ტრილოგი ციცინო კობიაშვილმა გააკეთა პირველი ნაწილი ვოდევილების და მღელა გამოვიდა ერთი ვოდევილი საკა სპექტაკლად გააკეთა თო სამაქტიან სამნაწილიანი უნდა და მე ეს ორი დარჩა ეხლა კიდე ძალკე ორს მეორე სპექტაკლად გამოუშვებდა მოკლედ საინტერესო ამბები გველოდება. მეც ვაპირებ რაღაცას და ასე შემდეგ. აა თქვენც განაც ველოდოთ კიდე ფიგაროს მერე ახალ სპექტაკლს. ძალიან სასიამოვნო პირობა მოგვეცით რომ მოხვალთ და მოგვიყვებით ამ სპექტაკლის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ. ძალიან დიდ წარმატებებს გისურვებთ და კიდევ ერთხელ მადლობა მობრძანებით.